ჩვენ გადავდივართ ძალიან საინტერესო თემაზე და უნდა ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, რომ 7 დეკემბერს საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტში გაიმართა კავკასიის რეგიონის ყველაზე მასშტაბური საგანმანათლებლო ღონისძიების UCMAS-ის საერთაშორისო შეჯიბრი და მსოფლიო თასი 2025-ის დაჯილდოება. კონკურსმა 84 ქვეყნის 1500-მდე მოსწავლეს და 4000-ზე მეტ სტუმარს, მათ შორის პედაგოგებსა და განათლების სფეროს წარმომადგენლებს მოუყარა თავი. ღონისძიების მთავარი ნაწილი 8 წუთიანი ვიზუალური შეჯიბრი იყო, სადაც მონაწილეებმა 200 რთული არითმეტიკული ამოცანა მხოლოდ მენტალური აბაკუსით შეასრულეს. საქართველოში პირველად ჩატარებულმა ამ მასშტაბის ღონისძიებამ კიდევ ერთხელ გამოკვეთა ქვეყნის მზარდი როლი გლობალურ საგანმანათლებლო სივრცეში და ახალგაზრდების კოგნიტური შესაძლებლობების საერთაშორისო დონეზე წარმოჩენის მნიშვნელობა. საქართველოსთვის, თბილისისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი მაღალი დონის საერთაშორისო ღონისძიების მასპინძლობა. თბილისი 2 დღის განმავლობაში იყო ესეთი საერთაშორისო ღონისძიების მასპინძელი. მნიშვნელოვანია, რომ მუნიციპალიტეტის ჩართულობით ტარდება ესეთი ტიპის ღონისძიება და დედაქალაქიც განსაკუთრებულად ლამაზი და მომხიბვლელია წინა საახალწლო პერიოდში. მადლობას მოვახსენებთ ორგანიზატორებს და წარმატებებს ვუსურვებთ ქართველ მონაწილეებს. საქართველოს მსოფლიოში ერთ-ერთ უზარმაზარ საგანმანათლებლო ჩემპიონატს UCMAS საერთაშორისო შეჯიბრს და მსოფლიო თასს 2025 უმასპინძლა. ჩვენ 1500-მდე სტუდენტი და 4000-მდე სტუმარი მივიღეთ. მე წელს გავედი პირველ ადგილზე, წინა წელსაც ვიყავი ინდოეთში და იქაც პირველი ადგილი დავიკავე. ეს არის ჩემი მესამე პირველი ადგილი. არც ისე მარტივი იყო ამის მოპოვება და გაკეთება, მაგრამ შევძელი და გავაკეთე. დაუბრუნდებით კვლავაც პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ, რა თქმა უნდა, საუბარს კავკასიის რეგიონში ერთ-ერთ ყველაზე შეიძლება ითქვას მასშტაბურ საგანმანათლებლო ღონისძიებაზე და განვაგრძობთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან ერთად, რომლებიც უკვე სტუდიაში არიან. ესენი გახლავთ საჰარ ჰარბი, UCMAS-ის საქართველოს ფრენჩაიზის მფლობელი საქართველოში და ასევე ლაშა გიორგი ბრეგვაძე, რომელიც გახლავთ გამარჯვებული. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და აღსანიშნავია რა თქმა უნდა ისიც თუ რამხელა მასშტაბის ღონისძიებაზეა საუბარი და პირველ რიგში არ შემიძლია არ მოგილოცოთ ის რომ ესე წარმატებით ჩაატარეთ ამხელა ღონისძიება. ამის ორგანიზებას მართლაც ძალიან დიდი რესურსი და ძალისხმევა სჭირდება. მოდით დავიწყოთ საუბარი იმაზე თუ მოგვიყევით აი როგორ ჩატარდა ეს ღონისძიება. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მადლობა რომ მოიწვიეთ ლაშა გიორგი, ასევე ჩვენი UCMAS-ის გამარჯვებული საქართველოდან. საქართველოს უმასპინძლა მსოფლიოს და უმასპინძლა UCMAS საერთაშორისო შეჯიბრს 2025 წლისთვის და ჩვენ ვყავდა 1500 მოსწავლე 80 ქვეყნიდან მსოფლიოს მასშტაბით და ეს ჩატარდა საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტში სეულში, რომელმაც დაგვითმა მათი შესანიშნავი ადგილი და ასევე ეს სულისკვეთება გადავეცით ყველა უცხოელს და ასევე ეს წინა საშობაო, წინა საახალწლო სულისკვეთება და ასევე საქართველოს სტუმრებთან გაესვა ხაზი. ქართველი მშობლებით რომ დავიწყოთ, ნამდვილად გაოცებულნი იყვნენ იმ ადამიანებით, რომლებიც სხვადასხვა კულტურიდან ჩამოვიდნენ, სხვადასხვა მენტალობის მქონე, სხვადასხვა უნარების მქონე, რადგან რაც ჩვენ გვაქვს ამ ღონისძიების ფარგლებში არის ზუსტად შესანიშნავი მოსწავლეები, რომლებსაც ძალიან დიდი პოტენციალი აქვს სამომავლოდ და 400 მოსწავლე იყო საქართველოდან, 1000-ზე მეტი კი იყო მსოფლიოს მასშტაბით, სხვადასხვა წერტილიდან მოსწავლეები ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ, ერთმანეთს გამოწვევების წინაშე აყენებდნენ და ასევე საკუთარ თავს აყენებდნენ გამოწვევების წინაშე, ასევე ძალიან კარგი უკავშირი გვაქვს ქართველი მშობლებისგან და შესანიშნავი უკავშირი გვაქვს უცხოელებისგან, რომლებიც ჯერ კიდევ ქვეყანაში იმყოფებიან. ექსკურსიებზე უნდათ რომ აღმოაჩინონ საქართველოს ეს მშვენიერი ქვეყანა, მთიანი რეგიონი, ყველა ისტორიული ადგილი, შესაბამისად ეს რა თქმა უნდა ჩატარდა იმ მხარდაჭერით, რომელიც ჩვენ გვქონდა მუნიციპალიტეტისგან, თბილისის მუნიციპალიტეტისგან და ნამდვილად შესანიშნავი ღონისძიება იყო და ძალიან კარგად ჩაიარა.
და რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვავს ხო მნიშვნელობას ასეთი მასშტაბური ღონისძიების ქვეყნისთვის ზოგადად და ხო ეს არის საოცარი ამბავი, როდესაც აი ამდენი ნიჭიერი ადამიანი ეზრდება საქართველოს და მთელ მსოფლიოს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ახლა ეს არის უბრალოდ ნიჭი თანდაყოლილი თუ შეიძლება ბავშვმა გამოემუშაოს? მინდა დავიწყო იუსიმაზე საუბრით, რომელიც დაარსდა 1993 წელს პროფესორ დოქტორ დინო ვონგის მიერ და მან დაიწყო მხოლოდ მცირე ცენტრით, სადაც მხოლოდ რამდენიმე მოსწავლე ჰყავდა. საკმაოდ მალე ეს უკვე გახდა გლობალური გავლენის მქონე აქტივობა და მიიღო აღიარება სხვადასხვა უნივერსიტეტებისგან, როგორც არის ჰარვარდი, სტენფორდი, სან-დიეგო, კალიფორნია, ამასთანავე მიიღო საერთაშორისო ჯილდო, ერთ-ერთი მათგანი გახლავთ გინესის რეკორდი, რომელიც მინიჭებული იქნა იმისთვის, რომ ეს არის ყველაზე მსხვილი საგანმანათლებლო ღონისძიება და ამის გათვალისწინებით შეგვიძლია გითხრათ, რომ აბაკუსის ინსტრუმენტის გამოყენებით, როდესაც მოსწავლეები ტვინის ორივე ჰემისფეროს ამუშავებენ, სწორედ აქედან იწყება მთელი ამბავი და ისტორია. ასევე ამ ყველაფერს ემატება ინოვაცია ამ წლების განმავლობაში, როდესაც ისინი მუშაობენ. მაგალითად, 2 თითიდან 3-მდე, 6-მდე ყველა თითი იფარება მეთოდოლოგიის ფარგლებში და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არ არის მხოლოდ თანდაყოლილი ნიჭი, არამედ ეს არის პრაქტიკაც და ასევე არის ძალიან აქტიური მუშაობა. ლაშა გიორგი მაგალითად, რომელიც იუსიმაში არის უკვე 10 წელზე მეტია, ვარჯიშობს, რომ ასეთ შესანიშნავ შედეგებს მიაღწიოს. ამიტომ ფაქტობრივად, რა თქმა უნდა, ეს არის მნიშვნელოვანი ინსტრუქტორების ძალისხმევა და ჩართულობა ამ შემთხვევაში და უმეტესად ეს არის პრაქტიკა და ძალისხმევა მოსწავლეების მხრიდან. ლაშა გიორგისთან გადავიდეთ კითხვით აუცილებლად. აი რა გზა გაიარე, აი როგორი იყო ის გზა, რომელმაც მიგიყვანა საერთაშორისო ეტაპამდე და უკვე შემდეგ გამარჯვებამდე? დიახ, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ ამ ყველაფერს მე დაუღალავი შრომის გარეშე ვერ მივაღწევდი. ყოველ დღე მეცადინეობდი 5 საათზე მეც და ეს ჩემპიონატი იყო ჩემთვის мотиваცია, რომ ძალიან ბევრი მეშრომა და ეს ჩემი ოცნება იყო, რომ სოფლიო ჩემპიონი გამხდარიყავი. სიმართლე რო გითხრათ, არც კი მოველოდი, რომ საერთოდ ჩემპიონი გავხდებოდი. მაგრამ როგორც ჩანს, ჩემმა დაუღალავმა შრომამ გამოიღო შედეგები. შედეგს კი ვხედავთ, არაჩვეულებრივი შედეგია. აი თავიდან როგორ აღმოაჩინე შენში ეს ნიჭი? ერთ გადაცემას უყურებდი, შოუს ეგრე ვთქვათ. და მან დავინახე, რომ ვიღაც ბიჭი აკეთებდა აი ესეთი მენტალურ კალკულაციებს აკეთებდა და ძალიან გამაუცა. და მეც გადავწყვიტე, რომ შემესწავლა ეს ტექნიკა და სწავლის პროგრესში დავატყე, რომ საკმაოდ კარგად გამომდიოდა და უფრო და უფრო განვითარდი ამ დარგში. უფრო რთულ მაგალითებს ვაკეთებდი და უფრო და უფრო გამომდიოდა და აი ახლა რომ რაღაცა მაგალითი გითხრათ, უცებ შეგიძლია რომ გამოგვითვალო? მართლა? აი ნუ რა ვიცი, მაგალითად სულ ერთია მიმატება, გამოკლება იქნება, გაყოფა თუ გამრავლება? კი. კარგი. მაშინ ნუ რა ვიცი, და 768-ს მივუმატოთ, რა ვიცი, 541. 1309. ეს სწორია? არ ვიცი. უნდა ვიდოთ, იმიტომ რომ სოფლიო ჩემპიონი ვყოფება. კალკულატორში უნდა. დარწმუნებული ვარ, რომ სწორია, დარწმუნებული. ძალიან დიდი მადლობა და სწორი იქნება. ეგელიათ კიდე ხელახლა ამების მიასეთში. ეხლა გაყოფა. აბა არა, მოდი გავამრავლოთ, აბა. ჯერბერი მას ვეთმოვასარი აქ. შეგიძლიათ 3 ნიშნა 1 ნიშნაზე გამრავლოთ, ან 4 ნიშნა 1 ნიშნა. 2 ნიშნა 2 ნიშნაზე? ეგეთ შესაძლებელია. ალბათ უფრო მარტივია, თუ მაგას არა აქვს მნიშვნელობა არა ესეც აქვს მნიშვნელობა. არა აქვს, ხო? აბა აი, დავუშვათ 659, გავამრავლოთ 255-ზე. 3 ნიშნებს. არა, სულ 2 ნიშნაზე. კაი, მაშინ 65 გავამრავლოთ 52-ზე. 65 52-ზე? 3380. ბრავო. 3380, რა თქმა უნდა.
საოცრება არა მართლა თიცი იყენებ წარმო 4 თიცზე ხდება ეგ 6 უფრო სწორად 6 აი მაყურებელს რო აუხსნა დაახლოებით ეს ტექნიკა რანაირად ხდება ამისთვის საჭიროა სპეციალური ხელსაწყო აბაკუსი ქვია და მაგაზე ხდება ეს მენტალური კალკულაციები ანუ ადრე იყენებდნენ აბაკუსი საერთოდ ანგარიშოა ხო ჩვეულებრივი საჩხაგუნოა ეს ადრე როდესაც არ არსებობდა კალკულატორი ძველ დროებში ამ აბაკუსს იყენებდნენ მაგის მეშვეობით და როდესაც ძალიან ხშირად გააკეთებ ამ აბაკუსზე მე შენ ტვიში ჯდება ეს კალკულაციები და მენტალურად შეგიძლია გამოთვალო იცხოვე გასაგები ანუ შენთვის ძველი დრო იყო და აი ჯონისთვის და ჩემთვის ახალგაზრდობა იყო ჩვეულებრივ ხო იმიტომ რომ მამა ჩემი ანგარიშობდა ხოლმე ასე როცა ანგარიშა ბატონო საჰარ აი მოდით რაზე ვისაუბროთ იცი აი ზოგადად რა მნიშვნელობა აქვს მენტალურ არითმეტიკას აი რას იძენენ ამით ბავშვები და უკვე შემდეგ როგორ იყენებენ მას აი შემდეგ ცხოვრებაში როგორც ლაშამ აღნიშნა პირველ რიგში მოსწავლეები, რომლებიც იწყებენ აბაკუსზე მუშაობას, რომელსაც აქვთ ეს მოძრაობა და მათ პატარა თითებს იყენებენ ამისთვის და როგორც ვიცით, თითები დაკავშირებულია ტვინთან და რატომ იყენებენ თითებს მოსწავლეები, იმიტომ რომ ეს არის ტვინის ფუნქცია, რომელიც აქტიურდება ამ შემთხვევაში და ამჟამად განსაკუთრებით ახლანდელ პერიოდში, როდესაც ისეთ ერაში ვცხოვრობთ, სადაც ინტერნეტი და ხელოვნური ინტელექტი შემოდის ჩვენი მოსწავლეები და ბავშვები ახალგაზრდა ასაკიდანვე სჭირდებათ მათ ასეთი ტექნიკის გავლა და ცოდნა იმისთვის რომ საბაზისო რამ ჰქონდეთ და საბაზისო ამ შემთხვევაში ნიშნავს იმას რომ ტვინი განავითარონ იმიტომ რომ ახლა ვინ შექმნა ინტერნეტი ვინ შექმნა ხელოვნური ინტელექტი ჩვენ ადამიანებმა შევქმნით თუმცა ჩვენი ტვინი არის მთავარი ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რომ ყველა განმანათლებელი ყველა მშობელი ფოკუსირებული უნდა იყოს იმაზე როგორ განვავითაროთ ტვინი კვლევების მიხედვით და კვლევების შედეგების თანახმად ამყვანი უნივერსიტეტებისგან ვიცით რომ მოსწავლეები ბავშვები რომლებიც UCMAS-ის პროცესს გადიან ტვინის განვითარება უმჯობესდება IQ-ს დონე და ნიშნული არის უფრო მაღალი და რატომ იმიტომ რომ კონცენტრაციის დონე რომელიც ბავშვს სჭირდება იმისთვის რომ ასეთი სავარჯიშოები გააკეთოს არის ძალიან მაღალი და მაღალი დონის მახსოვრობა მეხსიერება მაგალითად გაკვეთილის პროცესში ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი აქტივობა რომელსაც ვატარებთ და რომელიც დაკავშირებულია კონცენტრაციას გაუმჯობესებასთან, მეხსიერების გაუმჯობესებასთან და ფოკუსირების უნარების გაუმჯობესებასთან. ასევე ჩვენ EQ-ზე ვთამაშობ და EQ ამ შემთხვევაში ნიშნავს იმას, რომ როდესაც ჩვენი მოსწავლეები სცენაზე გავლენ მაგალითად ამ ჯილდოს დაიკავებენ არ აქვს მნიშვნელობა პატარა ასაკიდან იწყებენ გამარჯვებულნი არიან თუ არა, როდესაც სცენაზე ვხედავთ თუნდაც 4 წლის ბავშვს, რომელიც ამ ჯილდოს მფლობელია, ამ დამატებით мотиваციას ვაძლევთ, რომ საკუთარი თავი გამოწვევს წინაშე და აყენონ თვით დაჯერება, გაიზარდოს და გაუმჯობესდეს და ეს არის პატარ-პატარა ნაბიჯები. ერთ მხარეს არის მაღალი IQ და მეორე მხარეს არის მაღალი IQ. საოცარი რამ არის, როდესაც ორივე ჰემისფერო არის ჩართული აქ და უკვე ბავშვობიდან მოდის ამის აბსოლუტურად მართალი ბრძანდება. ქალბატონი საჰარი, როდესაც ეს უკვე მომავალში მენდეთ მე ძალიან ბევრ პრობლემას ააცილებს უკვე ასაკში რო შედიან ეს ბავშვები, დემენციის პრობლემა თუნდაც და სხვა ესეთი დაავადებები რომელიც თვითონ არის. რა მაინტერესებს რომ კითხოთ, ესენი პატარები არიან და თითქოს ბავშვობიდან ზრდასრულ ადამიანს შეიძლება რომ შევასწავლოთ ეს ტექნიკა? Yesterday we have in our event ჩვენს ღონისძიებაზე, უბრალოდ კვირას ღონისძიების ფარგლებში ყავდა ქალბატონი, რომელიც წარმოადგენს იტალიის საელჩოს, რომელიც საკმაოდ ასაკიანია და დაინტერესებული იყო ასეთი პროგრამით ზრდასრულებისთვის და პროფესორი დინო ვონგი, რომელიც უზიარებდა მას ამ ინფორმაციას, უთხრა რომ ყველა ასაკისთვის მუშაობს, თუმცა ჩვენი მთავარი მიზანი და მთავარი ფოკუსი არიან ბავშვები, იმიტომ რომ ტვინი ადრეული ასაკიდან ვითარდება. ჩვენთვის უკვე ჩვენ გარკვეული შეზღუდვები გვაქვს ტვინის განვითარების თვალსაზრისით, ამიტომ იგივე შედეგებს ვერ მივაღწევთ, როდესაც აბაკუსზე მუშაობას ვიწყებთ, უკვე ფიზიკურ აბაკუსს ამოვიღებთ პროცესიდან და უკვე წარმოსახვას ვიწყებთ, როგორ მოქმედებს ეს ყველაფერი 4-დან 14 წლამდე ბევრად უფრო მარტივია მათთვის, რომ წარმოიდგინონ ეს ყველაფერი. არ ნიშნავს, რომ შეუძლია
შეუძლებელია ზრდასრულებისთვის, თუმცა უფრო რთულია. გვაქვს გეგმა, რომ გარკვეული სამუშაო შეხვედრა გქონდეს ზრდასრულებისთვისაც, რომ შეიგრძნონ ეს ყველაფერი, როდესაც აბაკუსზე მუშაობენ, რამდენად დიდი კონცენტრაცია სჭირდებათ ერთი ფორმულის გამოყენებისთვის და ჩვენი მოსწავლეები ასობით ფორმულას იყენებენ, იქნება ეს მიმატება, გამოკლება, გამრავლება, გაყოფა, ასევე ფესვის ამოღება, იმიტომ რომ ეს არის 10 დონე იუსიმასის ფარგლებში და 10 დონე ნიშნავს 4 წლიან სწავლებას, როგორც არის მაგალითად თითქოს უნივერსიტეტს ამთავრებდა. მოგეთ შენი და ჩემი საშველი არ არის ამ შემთხვევაში. ჩვენ მორჩა უბრალოდ უკაცრავად. იცით რა მაინტერესებს ლაშა რომ მითხრათ აი რა სახის დავალებების შესრულება მოგიწიათ გარდა იმისა წარმოსახვით აბაკუსის გარდა კიდევ იყო რაიმე სხვა დავალებები? ზოგადად არის სხვა კატეგორიებიც, მაგალითად ფლეში. ანუ ეკრანზე ჩდება გარკვეული სირთულის რიცხვები და მილიწამებში ქრება. ანუ შენ უნდა მოასწორო დაიმახსოვრო რა რიცხვი გამოჩნდა ეკრანზე და შეძლო ამ რიცხვის გამოთვლა. ასევე ამაზეც მეცადინეობდი, არის სპეციალური აპლიკაცია თვითონ უსიმასის, სადაც მე ვარჯიშობდი გარკვეულ რიცხვებზე, მაგალითად ორნიშნები, სამნიშნები და ასე შემდეგ. და ასევე ვიზუალური, სადაც ფურცლებს გვაძლევდნენ და მანდ იყო გარკვეული მაგალითები, რომელიც უნდა ამოგვეხსნა 8 წუთის განმავლობაში. და ყველაზე რთული რა იყო? ყველაზე რთული ჩემთვის ალბათ ფურცლები იყო. ნახამციქ 200 მაგალითი იყო და ძალიან ბევრი მაგალითი იყო და უნდა სწორედ გამეკეთებინა მოკლედ. მშვენივრად გაართვი თავი, კიდევ ერთხელ გილოცავ ამ არაჩვეულებრივ გამარჯვებას, კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ შესანიშნავი ღონისძიების ჩატარებას, რომელსაც მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ამხელა საქმეს აკეთებთ. რასაკვირველია და ჩვენს მაყურებელს აუცილებლად შევახსენოთ, რომ ჩვენთან ერთად იყვნენ სახარ ჰარბი, იუსიმასის საქართველოს ფრენჩაიზის მფლობელი საქართველოში და ლაშა გიორგი ბრეგვაძე, გამარჯვებული. წარმატებას გისურვებთ წინსვლას და ყოველივე საუკეთესოს საქმეში.